Richard Wagneri და Petre Chaikovski თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის დიდ სცენაზე შესრულდება. ეროვნული სიმფონიური ორკესტრი კახი სოლომნიშვილის დირიჟორობით და მეცო-სოპრანო ნატალია ქუთათელაძე ემზადებიან ხვალინდელი დღისთვის 24 აპრილს სიმფონიური მუსიკის საღამო გამართება. Რა თქმა უნდა, რეპეტიციები მიმდინარე პროცესში ხორციელდება და ყველაზე ცოცხალ და შემოქმედებით პროცესს ახლა ნინო მჭედლური ესწრება და მოდით ნახოთ ერთად. Дирижёрის ცეკვას უსმენს ორკესტრის თითოეული წევრი. Мис ხელს, ზერას და სხეულს აყოლებენ მუსიკალურ ნოტებს. Дирижёрს კი ისინი ჩაიკოვსკის მე-6 სიმფონიამდე მიხავს. ეროვნული სიმფონიური ორკესტრი კახი სოლომნიშვილის დირიჟორობით მეცო-სოპრანო ნატალია ქუთათელაძესთან ერთად 24 აპრილს სახელმწიფო კონსერვატორიის დიდ დარბაზში სიმფონიური მუსიკის კონცერტს გამართავს. რეპეტიციებს ორკესტრი აქტიურად აგრძელებს. საღამოზე 2 აქტად შესრულდება 2 გამორჩეული კომპოზიტორის, ვაგნერისა და ჩაიკოვსკის ნაწარმოებები. Интенсивно вемзадებით 4 შაბათის კონცერტისთვის. Программа საკმაოდ რთულია, მაგრამ ძალიან კონცენტრირებულად მიდის სამუშაო პროცესი. ყველანი ჩართულები არიან ვაგნერის უვერტურით ხსნით, ლოენგრინის, შემდეგ იქნება ნატალიკო ქუთათელაძე, არაჩვეულებრივი მეცო-სოპრანო, არ უნდა მას წარდგენა, ვესენდოკის სიმღერებით, ასევე ვაგნერის და მეორე განყოფილებაში ჩაიკოვსკის მე-6 სიმფონია. ჩემი მიზანია, რომ სმენელი როცა დატოვებს დარბაზს, რაღაც ფიქრები გაყვეს. ნატალია ქუთათელაძე პირველად შეასრულებს ვაგნერის ნაწარმოებებს აუდიტორიის წინაშე. მზადების პროცესი ქართველი მეცო-სოპრანოსთვის ხშირად შედეგზე სასიამოვნო და ცოცხალია. ვინაიდან ამ სივრცეში იბადება უნივერსალური ენა, რომელიც მსმენელს ასე აღაფრთოვანებს. პროცესი არის ჯადოსნური, იზრდების პროცესი, რომელიც მაესტროსთან ერთად, ორკესტრანტებთან ერთად, კონცერტმაისტერთან ერთად, ჩვენს პედაგოგთან ერთად, აი ეს რაღაც უფრო საინტერესოა. მითუმეტეს, როდესაც ვაგნერს ეხები და პირველად ეხები, აი თითოეულ სიტყვას, თითოეულ ნოტს, არაფერს ტყილა ეს კაცი არ წერს. ძალიან მნიშვნელოვანია მომღერლისთვის, როდესაც დირიჟორს ესმის ყველა შენი სუნთქვა. ქიმია, როგორც ვამბობთ, როდესაც ხდება, მაშინ მე მგონი შედეგიც ბევრად უფრო წარმატებული გამოდის. მე და ორგანიზატორებმა გადავწყვიტეთ, რომ თითოეული სიმღერის თარგმანი დაურთოთ თან პროგრამას. ეს ტრადიცია გერმანელებს აქვთ და ძალიან მომინდა, რომ ამ ადამიანებმა გარდა იმისა, რომ თქვათ მუსიკალური, ესე ვთქვათ, ფონით ისიამონებენ, ასევე შინაარსობრივადაც იყვნენ მონაწილენი იმისა, რაც სცენაზე მოხდება. სიმფონიური მუსიკის ზეიმიელის ქართულ მსმენელს 24 აპრილს. საღამოს თითოეული მონაწილე შეეცდება, რომ მუსიკა, რომელიც გაიჟღერებს, ფიქრადაც გაჰყვეს დარბაზში მსხვდომ ადამიანებს.